საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სამძიმრის წერილი გავრცელდა. სრულად გთავაზობთ მიმართვის ტექსტს. ბატონ თამაზ გინტურის მკვლელობის გამო კირბალში საოკუპაციო ხაზთან მომხდარმა მკვლელობამ მთელი საქართველო აღაშფოთა. ბატონი თამაზ გინტურის სიცოცხლე ქვეყნისადმი სიყვარულსა და თავისი სალოცავი სიწმინდის მონახულების სურვილს შეეწირა. ოკუპანტთა მხრიდან მისთვის ზურგში ნასროლი ორი ტყვია მათი დიდი დანაშაული და დიდი სირცხვილია. ღმერთმა ნათელში განუსვენოს თამაზის უკვდავსულს და სამშობლოსათვის მებრძოლთა თანასავანე მართალთა დამკვიდროს. მისი ოჯახის წევრებსა და ახლობლებს კი მომადლოს ლოცვის ძალა და ურყევი რწმენა მარადიული ცხოვრებისა, რომლის თანაზე არის თამაზი უკვე გახდა. ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. 8 ნოემბერი 2023 წელი.